მისა ბატონო ალექსანდრე, განშევები ჯარიმა ეს გამარჯვებაა? მე ამას გამარჯვებას არ უწოდებ. ეს არის ნახევარი დამარცხება სახელმწიფოს. თუმცა რამდენიც მე მივხვდი, განახევრება გამოიწვია უბრალოდ კანონის ცვლილებამ, რომელთაც 10 მაგი დაჯარიმების ნაცვლად ახლა 5 მაგი დაჯარიმება, ანუ პრაქტიკულად სასამართლომ თქვენს დაცვის ქვეშ ყოფი პირი ისევ ცნო დამნაშავედ და მას პრაქტიკულად არაფერი არ შეუცვლია ამ შემთხვევაში. ხოლო თანხა შეიძლება. მე ცოტა ნიუანსი შევცვლიდი. ერთ სიტყვით, ახალი ცვლილებით, რომელიც ზავაში შევიდა, საუბარია ცვლილებებზე ორგანულ კანონში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ. ახალი ცვლილებებით, რომელიც ზავაში შევიდა, ეს რაღაცა ახლა ხანს მაისის ბოლოს, სამართალდარღვევას ეკისრება 5 მაგი ოდენობა, ხოლო თუ სამართალდარღვევა მეორედ დაეკისრა, მაშინ 5 მაგის კიდევ 2 მაგი. აჰა. ყველასთვის ცნობილი პრინციპია კონსტიტუციური და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის პრინციპი, რომ კანონს არ აქვს უკუძალა, ანუ თუ ის ადგენს ან ესე იგი ამძიმებს პასუხისგებლობას, არ შეიძლება მას კონდეს უკუძალა. რას ნიშნავს ეს? მე თუ დღეს არ ვიცი, რომ შეიძლება რაღაცისთვის დამაკისროს პასუხისგებლობა, კანონი რომელიც მომავალში იქნება მიღებული, ამ დღეს ჩემს მიერ ჩადენილი ქმედებისთვის მე ვერ დამაკისრებს პასუხისგებლობას. პირველ ინსტანციის სასამართლომ, როგორც ჩანს, ეს პრინციპი არ იცის. აქედან სააპელაციო სასამართლოში ცოდნიათ. ბევრი რამ სხვა არ ცოდნიათ, მაგრამ აი ეს ცოდნიათ და ამიტომ 5 მაგის 2 მაგი გააოქმეს. ყველაზე მეტად მე დამაინტერესა იმ რომ არ დააკმაყოფილა სასამართლომ თქვენი მოთხოვნა ჩატარებულიყო დამოუკიდებელი ექსპერტიზა Global TV-ის ბიზნეს გეგმასთან დაკავშირებით. რა დოკუმენტზე დაყრდნობით არის მაშინ მიღებული ჯარიმის გადაწყვეტილება? თავდაპირველად კონტროლის პალატამ წარმოადგინა თავისი თანამშრომლების მიერ შედგენილი რაღაც ჭყალებში ჩავსვამდნენ მე ამ სიტყვას დასკვნა, რომელიც იმ თავითვე ძალიან დიდ ეჭვებს იწვევდა. მე მქონდა კონსულტაცია გავიარე რამოდენიმე ფინანსისტთან და ყველამ ერთხმა თქვა, რომ აქ არის რაღაცა ძალიან არაზუსტი, არასწორი, ან შეცდომა, ან განზრახ რაღაცა შეცვლილი და გაყალბებული ფორმულა. აღმოჩნდა, რომ ეს სინამდვილე შეესაბამება, იმიტომ რომ როდესაც სასამართლომ დანიშნა ექსპერტიზა, ეს გააკეთა გუშინ და ექსპერტიზის ჩატარება დაავალა სახელმწიფო საჯარო სამართლის იურიდიულ ექსპერტიზის ბიუროს, სამხარეული სახელობის ექსპერტიზის ბიუროს, რომელიც დამოუკიდებელ ორგანოც და ექსპერტიზის ბიუროთ ნამდვილად ვერ ჩაითვლება. აი იმანაც კი მოიტანა ისეთი მონაცემები, რომლებიც აშკარა წინააღმდეგობაშია კონტროლის პალატის მონაცემებთან. თუ კონტროლის პალატა ირწმუნებოდა მაგალითად, რომ ეგრეთ წოდებული დღევანდელი ღირებულება პროექტის იყო 25.000 რაღაც მეასედი ლარი, ანალოგიური მაჩვენებელი სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნის თანახმად 3ჯერ მეტია, 72.000 რაღაც მეათედი. თუმცა მაინც უფრო ნაკლებია, ვიდრე თვითონ ანტენის თვითღირებულებაა და შესაძლოა. ხო, ისინი ასე ირწმუნებიან. სხვათაშორის, რო შეგვემოწმებინა, რამდენიც მართალს ამბობენ, ამისათვის მოვითხოვეთ ძალიან მარტივი რამე. მოდი დავაძახოთ იმ ექსპერტებს, რომლებმაც ეს დასკვნა შეადგინეს, რათა დაუსვათ გარკვეული კითხვები, ის რაც ბუნდოვანია ექსპერტიზაში, კითხოთ ის. დაუსვათ ისეთი კითხვები, რომ შევამოწმოთ მათი პროფესიონალიზმი, მათი კვალიფიკაცია, მათი ნდობის უნარიანობა, რამდენად გულწრფელნი არიან, ხომ არ მოახდინა ვინმე ზეწოლა მათზე, ხომ არ ცრუობენ და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი პროცედურა. თუ ცადეთ ბატონო სანდრო დაგეყენებინათ სასამართლოს წინაშე საკითხი, მოგეწვიათ, თუ დამოუკიდებელი ექსპერტები საქართველოში ბევრი ფინანსური ინსტიტუტია, არსებობს ბანკები, არსებობს აუდიტორული კომპანიები, უფრო მეტის არსებობს 4 დიდი აუდიტორული კომპანიიდან ფაქტიურად 4-ვე წარმომადგენლობა არსებობს საქართველოში, მაგალითად Deloitte და Touche-ის წარმომადგენლობა არის Sololac-ში, მახსოვს რომ გავივლი ხედავ ხოლმე. გოგი, თეალი პროცესი, ესე იგი სამართალდარღვევის ოქმის შედგენიდან მეორე ინსტანციის სასამართლოს დადგენილებამდე გაგეცინება მოიცავდა სულ რაღაც ერთ კვირას. სულ ერთ რაღაცა ერთი კვირის განმავლობაში ადამიანს დააკისრეს 75 მილიონი ლარი. 50 თავდაპირველად. თავდაპირველად 50. ნებაიმოდეთ მოკლედ მოგიყვეთ, როგორ მიმდინარეობდა ეს ყველაფერი. ესე იგი,
ერთი კვირის წინ 7 ივნისს შეადგინა კონტროლის პალატამ რაღაცა გამოგონილი ბრალდებებით ადმინისტრაციული სამართალდაღოვის ოქმი, წარადგინა სასამართლოში იმ საღამოს საღამოს 9-ის ნახევარზე ჩაგვარდა ჩვენ. ჩვენ ყავდა შალვა თადმოდი ამასთან დაკავშირებით, რომელსაც 500 გვერდიანი დოკუმენტის გასასმობდა. კი ბატონო, დიახ. მეც გავიმეორებ, 9-ის ნახევარზე დაგვიბარეს სასამართლოში მეორე დღეს ორ პროცესზე. ესე იგი, ჩვენს განკარგულებაში იყო მხოლოდ ღამე, რომ მოგვემზადებინა შესაძლებელი ჯერ შეგვესწავლა ეს დაახლოებით 500-მდე ფურცელი, 4 კომპაქტ დისკი და ასე შემდეგ. შეგვესწავლა მოგვემზადებინა შუამდგომლობები, რაღაცა დაცვის სტრატეგია. ამისთვის ქონდა ღამე, რაც თავისთავად ძალიან ცოტაა. რაც შეეხება ახლა მტკიცებულებების შეგროვებას, ამისთვის უბრალოდ საერთოდ არ ქონდა დრო, იმიტომ რომ ახლა რომელი აუდიტ საუდიტორო კომპანია მოგემსახურება ახლა ღამის 3 საათზე. მე ესეთი არ ვიცი. და საერთოდ ყველანი ეს აუდიტორული კომპანიები არიან ძალიან დატვირთულები, ხომ ართალია? ამიტომ დღეს რომ მიხვალ ძნელია, ეს სამხარაულს თუ დაავალებს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს სასამართლო, რომ აი ხვალ მომეცი. ეს საინტერესო მომენტია, რომ ეს ერთ დღეში მოამზადეს დასკვნა, რომელიც ეხება ბიზნეს გეგმას. ამიტომ არის ნებისმიერი საპროცესო სამართლის პრინციპი, რომ უნდა კონდეს პირს, მით უმეტეს პირს, რომელსაც ბრალად ედება აი ასეთი მასშტაბამე მნიშვნელოვანი დარღვევა, რომელსაც შეიძლება ესოდენ დიდი სანქცია მოხდეს, მისცე ადეკვატური დრო და საშუალებები დაცვის მოსამზადებლად. ჩვენს განკარგულებაში, როცა ერთი ღამეა სულ, მთლიანად პროცესის ასეთ გიჟურ პირობებში, როცა სულ რაღაც ერთ კვირაში ყველაფერი თავდება, რა უნდა მოასწრო? რასაკვირველია, ჩვენ დაველაპარაკეთ აუდიტორულ ფირმებს, მაგრამ ვერავინ ვერ გითხრა რომ და ვერავინ ვერ დაგპირდა და პირდაპირ გითხეს რომ ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ ერთ ღამეში, ორ ღამეში და თუნდაც ერთ კვირაში. იმისათვის რომ კვალიფიციური დასკვნა მოამზადო, ისინი პასუხს აგებენ თავიანთი დასკვნისთვის. ერთ ღამეში არ ეძლევიან, არავინ არ ეძლევა დასკვნა. საკენან გამომდინარე, ბუნებრივია ეს ვერ გავაკეთებთ. სამაგიეროდ ჩვენ ვითხოვეთ იმ ექსპერტების მოყვანა, ჩვენ ვითხოვეთ კონტროლის პალატის ეგრეთ წოდებული სპეციალისტების მოყვანა სასამართლოში, ჩვენ ვითხოვეთ Global TV-ის ფინანსური კონსულტანტის მოყვანა სასამართლოში. სასამართლომ ეს ხალხი თუ არ დაკითხა, აბა როგორ აპირებს ფაქტობრივი გარემოებების დადგენას ისეთ მნიშვნელოვან ფინანსურ საკითხებზე, როგორიც იყო თქვა გრძელვადიანი ათწლიანი საინვესტიციო პროექტის რენტაბელობა ან არარენტაბელობა. ეს არის უბრალოდ არ ვიცი, ამას პროცესი არ ქვია, ამას ქვია ფარსი, ამას ქვია პაროდია პროცესზე. ბატონ სანდრო, თუ დამტკიცდა საერთოდ სასამართლოზე, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლაც არის ის პირი, ვინც უნდა გადაიხადოს ეს ჯარიმა. საუბარი რაზეა, რამდენთაც მე ვიცი, ბიძინა ივანიშვილი არ არის არც Global TV-ის მეპატრონე, არც მენეჯმენტ სერვისის მეპატრონე, რის გამოც არის გამოწერილი ეს სამხედრო ჯარიმა. ანუ კი ბატონო, ჩვენ შეიძლება რომ თქვათ მეძნამაკისრონ ახლა ამის რასაკვირველია და გითხრან რომ თქვენ ხართ თქვათ კავშირში ვიღაც კაცთან, რომელიც ბომბეიდან ლონდონამდე ხრიდა გვირაბს რაღაცა სხვადასხვა მიზნებით. დაახლოებით ასეთი ტიპის სქემებს თხზავენ კონტროლის პალატაში, რომ ბიძინა ივანიშვილი არის შეპოსე ბურჯის და ელიტა ბურჯის მესაკუთრე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის არსებობს რაიმე დოკუმენტი, რაც ადასტურებს. მოგახსენებთ Global TV-ის მესაკუთრე, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოს ამისთან სასაცილო რამეც კი უწერია, რომ ბიძინა ივანიშვილი არის პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მესაკუთრე. ხა პოლიტიკური გაერთიანების საკუთრება რაღა არის, ერთი ეგ ვინმე მამიხსნას. კარგი, ამას თავი დავანებოთ. ფიზიკური პირის, ინდივიდის კავშირი იურიდიულ პირთან, თქვა სამეწარმეო იურიდიულ პირთან, შპსსთან, დგინდება კანონის თანახმად მხოლოდ ერთი ტიპის დოკუმენტით. ამას ქვია ამონაწერი მეწარმეთა და არასამეწარმეო იურიდიულ პირთა რეესტრიდან. წარმოადგინა რაიმე რეესტრის ამონაწერი კონტროლის პალატამ, სადაც ბიძინა ივანიშვილი წერია, მე ვკითხულობ HR-ში რიტორიკულ კითხვას. წარმოადგინა, სადაც წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი ფლობს რაიმე წილს ამ კომპანიებში. თუმცა ყველა მისის რო ის ასოცირებულია, თქო, იგივე Global TV მისი ძმისა. ეს შეიძლება იყოს საკმარისი. მე ფეგეთი აბსოლუტურად. და მის ძმას აქვს თავისი ბიზნესი, დამოუკიდებელი. რატო ნიშნავს ეს იმას, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის ბიზნესია? ძმებს რო ძმებზე თუ მივიდა საქმე, ამ ქვეყანაში არავის უკვირს, რომ ერთი ძმა აკონტროლებს სასამართლო ხელისუფლებას და მეორე ძმა აკონტროლებს საკანონმდებლო ხელისუფლებას. ამაზე ვინმე სვამს კითხვას,
ეხა დაუბრუნდეთ ამ ძმებს. ძმა შეუძლია კონდეს ბიზნესი და ეს არ ნიშნავს, რომ ეს ბიზნესი მისი მეორე ძმის არის. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს. ამ მონაწერი უნდა იყოს საქმეში. არის ამ მონაწერი? არ არის. უბრალოდ ამ მონაწერი კი არის, მაგრამ იქ ბიძინა ივანიშვილის გვარი არ წერია. რითი დაასაბუთა ჭყალებში კონტროლის პალატამ და რასში დაეთანხმა სასამართლო, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა აი ამ ყველაფერს ფლობს? ნუ იკითხავთ და ვიღაცა 41 კაცის გამოკითხვის ოქმებით, რომლებიც დაიბარეს კონტროლის პალატაში და კაცმა არ იცის რა ვითარებაში, როგორი პროცედურის საფუძველზე. არა, თუნდაც პროცედურა სულ ჩატარებულა. რაღაცა ახსნა განმარტებები დააწერინეს. მე რომ ვთქვა, რომ თქვენ ფლობთ, არ ვიცი, აირზენას ეს რამეს დაადასტურებს ამ შემთხვევაში. მაგაშია საქმე. ზუსტად აი ასეთი ახსნა განმარტებების საფუძველზე დაადგინა სასამართლომ, რომ თურმე ბიზინა იმაში. ეხლა თქვენ კარგი მაგალითი მოიყვანეთ. თქვა თქვენ ამბობთ, რომ მე ვფლობ აირზენას. რა არის საშუალება სასამართლოსთვის იმისა, რომ დაენდოს, ენდოს თქვენს განმარტებას? არა მარტო მე, აი 41 კაცი. პირველ რიგში უნდა მოგიწვიოთ თქვენ სასამართლოში და დაგდისოთ შეკითხვები ამ თქვენს ახსნა განმარტებასთან დაკავშირებით. საიდან გახდა თქვენთვის ცნობილი, რომ მე ვარ აირზენას ფლობელი? თქვათ, ვინ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია? რა იყო ინფორმაციის წყარო? მე რომ უნდა გამოირკვეს რა ურთიერთობაში ხართ ჩემთან, ეგება მოსისხლე მტერი ხართ ჩემი და გინდათ რომ დამღუპოთ და თქვათ, ბოდიში ვიხდი ამას ყველაფერს რომ ამბობ, მაგრამ ეს ხო თვალსაჩინო საკითხებია. სამართლის პრინციპია, რომ დაუშვებელი მტკიცება ეს ჩვენი სისხლის სამართლისაც. დაუშვებელია მოწმის ის ჩვენება წინასწარ გამოძიებაში მიცემული. თუ ეს მოწმე არ მედის სასამართლოში და იქაც არ იძლევა ჩვენებას. იმიტომ რომ ევროპული კონვენციის და ნებისმიერი სამართლის პრინციპია, რომ პირს აქვს უფლება დაკითხოს ან დააკითხინოს სასამართლოში ის პირი, ვინც მის წინააღმდეგ ჩვენებას იძლევა. აი ამ პრინციპების დარღვევაზე საუბრობ ჩვენ. ბატონ სანდრო, რამდენთანაც მე ვიცი მოსამართლემ თვალსაჩინო ძალიან საინტერესო ფრაზა თქვა პროცესის მიმდინარეობისას, რაც ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებას ეხება. თუ გახსოვთ ეს ფრაზა, ძალიან ისე ჟღერდა, მე წავიკითხე უბრალოდ სააგენტოებში და არავარ დარწმუნებული მართლაც იყო თუ არა ეს ფრაზა. ფრაზა დაახლოებით ესე ჟღერდა, რომ მან დაახლოებით ესე იყო, ხაზი გადაუსვა თავის ქველმოქმედებას, თუ ქველმოქმედება იყო წინასწარ დაგეგმილი, აი რაღაც ისეთი იყო საუბარი, რაღაც პოლიტიკურ ასპექტებში გადაიჭრა სასამართლო რაღაც მომენტში, თუ საქმე ის არის, თუნდაც შესახედაობა ქონდა სასამართლო დაგეგმილებების გამოცხადებას მე არ დავსწრები ვარ, იმიტომ რომ ცოტა ადრე მომიხთა წასვლა სხვა საქმეებზე. შავა თადუმაძე იქ დარჩა ბოლომდე და ალბათ იმანიცი სამისთაობაზე. თვითონ პროცესის განმავლობაში მე ეს ფრაზა არ მომისმენია. კიდევ ერთხელ შეიძლება ეს თვითონ გამოცხადების დროს იყო. კარგი, რა მაინტერესებს, მოუწევს თუ არა Global TV-ს ანტენების დემონტაჟი? ძალიან ბევრ ხალხს აინტერესებს, მაყურებლებს რეკავენ, ვიცი Global TV-შიც არის თუ არა ამ დადგენილებაში ესეთი მუხლი, რომ უნდა მოხდეს დემონტაჟი ამ ამ დადგენილებაში? ამის თაობაზე სავარაუდოდ ასეთი ფრაზა ალბათ არ იქნება. როდესაც ამას წინათ გაჟღერდა პირველად ალექსანდრ რონჟესის მიერ პრესკონფერენციაზე, იმ პრესკონფერენციაზე მეც ვიყავი, რომ შესაძლოა Global TV-ს დააკისრონ ანტენების მოხსნის ვალდებულება, ეს არ უკავშირდებოდა აი ამ პროცესს, რომელიც ბიზინა ივანიშვილის დაჯარიმებას ემსახურებოდა. ეს სხვა სასამართლო განჩინებების თემაა. საქმე ის არის, რომ მაისის დასაწყისში რუსთავი ორმა და იმედმა შეიტანეს სარჩელი Global TV-ს წინააღმდეგ და მოითხოვეს ყოველთ აბსურდული რამ, რომ Global TV-მ შეწყვიტოს ამარხების რეტრანსლაცია ყველა საშუალებით, მათ შორის სატელიტური საშუალებით, მათ შორის რისივერების და თეფშების მეშვეობით. უკაცრავად, რისივერი და თეფშები, ეს არის მიმღები აპარატურა, ეს არის გადამცემი აპარატურა. რეტრანსლაცია ნიშნავს კვლავ გადაცემას, აღწარმოებას. ნებისმიერ ტექნიკოს კითხეთ, თუ შეიძლება რომ თეფშით გადასცე. შეიძლება რომ რადიო რო გაქვთ სახში, რადიო ჩეულებრივი, იმითი გადასცეთ რაიმე სიგნალი. ნუ ძალიან მოინდომებს შეიძლება. თუ გადავაკეთეთ. რაცია თუ გაქვთ ეს გადამცემის საშუალება ეს. იგივე საკითხთან გვაქვს. კარგი, ამ პროცესს დაუბრუნდეთ ისე. ეხლა განჩინება, ეს განჩინებები არის ძალაში. დიახ.
თუ სასამართლომ თავისი უვიცობის გამო, არაკომპეტენტურობის გამო, პოლიტიკური ანგაჟირებულობის გამო, იმიტომ რომ მზადარი რომ ნებისმიერ სატელეფონო ზარით დასმული ბრძანება შეაცვლოს, ყველაფერი ამის გამო მზადარი რომ თქვა თეფშების მონტაჟს უწოდოს სიგნალის მიღება, რატომ არ შეუძლია ნებისმიერ აღმასრულებელ ჩათვალოს, რომ ამ ტიპის სიგნალის ჭყალებში მიღების აღსაკვეთად უნდა ადგეს და მოხსნას თეფში. ამ პროცესს დაუბრუნდეთ საპელაციო სასამართლოს განჩინება, გადაწყვეტილება არის საბოლოო, გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. ბიძინა ივანიშვილი გადაიხდის 75 მილიონს, თუ არ გადაიხდის? ბიძინა ივანიშვილმა უკვე გამოაცხადა, რომ ის არაპირებს უკანონო გადაწყვეტილებების შესრულებას. და რა შეიძლება ამას მოყვეს? მისი ქონების დაყაძაღება საკითხია. ამას მოყვება იძულებით, თუ ნებაყოფილობით არასრულებს პირი, მაშინ იძულებითი აღსრულება და ნუ ეს უკვე აღსრულების ჩვეულებრივი პროცესია, მიდის აღმასრულებელი და თქვათ აღრიცხავს ქონებას და უკავს ყადაღას ადებს და ასე შემდეგ აუქციონზე გააკეთებს. ანუ აქეთ ჯერჯერობით აქეთკენ მიდის პროცესი, რომ იქნება. ჯერჯერობით აქეთკენ მიდის. და რა ბოლო კითხვა, რა მექანიზმები გაქვს თქვათ ამ ჯარიმის გასაუქმებლად? ჯარიმა აღარ გაუქმდება როგორც მესმის, მაგრამ თქვათ უნდა მიმართოთ ევროპულ სასამართლოს, უნდა მიმართოთ, რა ვიცი, რაიმე სხვა სასამართლოს, რა. კი ბატონო, ჩვენ მივმართავთ აუცილებლად სტრასბურგს, სტრასბურგის სასამართლოს და დარწმუნებული ვარ, რომ ოდესმე სიმართლე გამოიმარჯვებს და სამწუხაროდ საქართველოს სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ამ საქმეს ადრე თუ გვიან წააგებს და საბოლოო ჯამში სახელმწიფო კი არ წააგებს, მოსახლეობა წააგებს. მე და თქვენ წავაგებთ და ყველანი ჩვენი თანამემამულენი ჩვენი წააგებენ, ვინც გადასახადებს იხდიან ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ამის თანამოსამართლეები ყავს, იმიტომ რომ ამის თანამოხელეები ყავს კონტროლის პალატაში, რომლებსაც რასაც კი დაუდებ ყველაფერზე ხელს მოაწერენ აბსოლუტურად. აი ამათი გამო, აი ასეთი ხალხის ქმედებების გამო საბოლოო ჯამში როდისღაც ყოველს ჩვენ გადასახადის გადამხდელებს ესოდენ კოლოსალური თანხის გადახდა მოგვიწევს. ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე ბარამიძე, ადვოკატი იყო ჩვენ ისტორია.